მე ყოველთვის ვიზახი და ვიტყვი რომ ჩვენ 2008 წელში წავაგეთ ომი და ბრძოლა მოვიგეთ. ასე ამერიკის ხმასთან თადარიგის სერჟანტი მელიქიძე 2008 წლის აგვისტოს ომს იხსენებს. ომს, რომელიც მის სამხედრო კარიერაში პირველი იყო, თუმცა არა ერთადერთი. 2008 წელს სამშობლოს რუსეთის განიცავდა. მოგვიანებით საქართველოს სახელით საერთაშორისო მშვიდობისთვის ავღანეთში იბრძოდა. ორი ომის ვეტერანს ვკითხეთ, რა განსხვავებაა სამშობლოსთვის ბრძოლასა და სამშობლოს სახელით ბრძოლა შორის? ავღანეთში ჩვენ ვიყავით სამშვიდობო მისიით, საქართველოს დროშის ქვეშ და წარმოადგენდით საქართველოს და ვასრულებდით ყველანაირ მითითებას, ყველანაირ ბრძანებას. რა შეეხება 2008 წელს, სამშობლოსთვის ბრძოლა არის, რომ შენ გახარ პოზიციაზე და ბრძოლობ და შენ გაქვს იმის ფიქრი, რომ შენ იქ უნდა დადო მაქსიმალური, რომ შენს უკან არის საქართველო, შენს უკან არის შენი სამშობლო და ყველაფერი ის, რაც შენ გაგაჩნია. იქ უნდა გააკეთო, ანუ მაქსიმალური, ყველაფერი მაქსიმალური, რომ იმ პოზიციებს არ გადმოცდეს მოწინააღმდეგე და არ მივიდეს შენ ოჯახამდე. ანუ საქართველომდე, ქართველებამდე, ქართველ ერამდე და ეს ყველაფერი ქართულმა ჯარმა 2008 წელს ამოხსნა. ეს ამოცანა, ეს რთული ამოცანა ღირსეულად. თადარიგის სერჟანტს 16 წლის შემდეგ გთხოვეთ, 2008 წლის აგვისტოს ომის მოვლენები დეტალურად გაეხსენებინა. მე ვიმყოფებოდი მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის 53 ქვეითსუბუკ ბატალიონში, როცა გამოცხადდა მობილიზება. გამოცხადდა განგაში და განგაშები არის ნომრების მიხედვით დაყოფილი. და ყველა ნომერს აქვს თავისი სტატუსი, თუ იმ ნომრის დროს პირად შემადგენლობა და ქვედანაყოფი ბატალიონი, ბრიგადა რას აკეთებს. პირველი გამოცხადა განგაში 4 ნომერი სწორედ მახსოვს და მალევე სტატუსი შეიცვალა და დაიწყო კლება და გადავედით 2 ნომერზე, რომელიც გულისხმობდა უკვე პირადი შემადგენლობის მობილიზება 100% ბაზაზე. ადგილზე ყოფი პირადი შემადგენლობის აღჭურვილობის აღება, მანქანებზე გადანაწილება და ბაზიდან გასვლა. და ეს იყო ჩვენთვის, ყველასთვის იყო ძალიან ესეთი ემოცია, რომ ანუ ომი იწყებოდა. თადარიგის სერჟანტი მელიქიძე ამბობს, რომ პირადი შემადგენლობა იყო მოტივირებული, რათა დაეცვათ ქვეყანა მტრისგან, რუსეთისგან. როცა მანქანაზე ვიჯექი და მივდიოდით, ვიცოდით, რომ ომში მივდიოდით და პირადი შემადგენლობა იყო. აი როგორ იცი, რომ ერთი სული ქონდა, როდის გაჩერდებოდა მანქანა და როდის ჩამოქვეითებოდი და გავაგზელებდით უკვე ქვეითად მოძრაობას ოკუპირებული ტერიტორიებისკენ, ანუ ქალაქ ცხინვალის მიმართულებით რუსების წინააღმდეგ. რუსეთის ომი საქართველოს წინააღმდეგ იმ დროს უკვე დაწყებულია. მელიქიძე, ისე როგორც სხვა ათასობით ქართველი, სამხედრო ბრძოლის ველზე იმყოფება. გთხოვეთ, გაეხსენებინა მისთვის ყველაზე რთული დღე ომში. ორი ომის ვეტერანს ზუსტი თარიღების გახსენება უჭირს. სწორედ ამიტომ თარიღები მასალაში დასახელებული არ არის. ჩემთვის ყველაზე დიდი სირთულე და ყველაზე მძიმე დღე იყო სოფელი ფხვენისი. სწორები ხსენებ, სოფელი ფხვენისი იყო, სადაც მოვყევით რუსული ავიაციის დაბომბვის ქვეშ და პირადი შემადგენლობა, რაღაც გარკვეული პირადი შემადგენლობა ჩემ გარშემო ვინც იყო, დაიღუპა და მძიმე დაჭრილები ყავდა და აი მაშინ გავათვიცნობიერე, თუ ანუ რომ ომში ვიყავი, უკვე რომ ეს ყველაფერი იყო ჩემი თვალით დანახული. და უკვე მე ჩვეულებრივი ყველა დღე შეიძლება იმ გასულ დღეებზე მძიმე იყო, მაგრამ უკვე ისე ხვდებოდით რა, რომ გააზრებული ხვდებოდით რა. 2008 წლის აგვისტოს ომში აქტიური საბრძოლო მოქმედებები რამდენიმე დღე გაგრძელდა. თადარიგის სერჟანტი გვეუბნება, რომ ამ პერიოდში ქართულმა სამხედროებმა საკუთარი სიცოცხლის ფასად სამშობლო რუსეთისგან დაიცვეს. გამოყოფს შინდისის გმირებსა და გიორგი ანწუხელიძეს, რომელიც მელიქიძის თქმით იყო სამაგალითო სერჟანტი, გმირი ქართველი, რომელმაც საქართველოს ღირსება სიცოცხლის ბოლო წუთამდე დაიცვა. გიორგი ანწუხელიძე იყო მოტივირებული სერჟანტი, მოტივირებული ჯარისკაცი თავისი ქვედანაყოფისთვის და კარგად მოგეხსენებათ ამის კადრებიც არსებობს, თუ რის გამო, რისთვის
დაიღუპა ანწუხელიძე. ეს არ არის არც მითი, არც ლეგენდა, რომ ანწუხელიძე არ დადგა დროშაზე. ანწუხელიძემ დროშის სიწმინდე არ შერაცხა. სრულიად მსოფლიო მნახა ეს კადრები და გიორგიმ დაამტკიცა ქართველი ვაჟკაცის ღირსება დაიცვა იქ, საქართველოს ღირსება და სიწმინდე დაიცვა იქ და ამით არა მარტო მსოფლიო თვით რუსებიც არიან გაკვირვებულები. პრინციპული ადამიანი იყო, პრინციპულად იყო რაღაცეებში, პრინციპულად უდგებოდა ბევრ საკითხებს. ჰქონია მაგაზე საუბარი, რომ აი ეს მაგალითად ასე რო არ გადაწყვიტო და ეს რო ასე იყოს. და უთქვია მე, რომ კი შეიძლება ეგრე იყოს, მაგრამ არა, მე ასე მინდა. და თავის თავში ის აი ყველაფერში იყო დარწმუნებული ადამიანი რა. და მე ვიტყვი იმასაც, რომ იყო სამაგალითო სერჟანტი. მელიქიცი ამბობს, რომ როცა გიორგი ანწუხელიძის შესახებ ინფორმაცია და ვიდეო კადრები გავრცელდა, ძალიან გაბრაზდა, რადგან ქართველი სამხედროები ტყვედ ჩავარდნენ მტრებს, ომის კანონების შესაბამისად ექცეოდნენ. ისენი კი არა. ჩვენ პირად შემადგენლობას, მოწინააღმდეგეს პირად შემადგენლობას ვექცეოდით ისე, როგორც მოიცავს ომის კანონი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში განაიარაღებული ყავდა, არანაირი იარაღი არ ჰქონდათ. რა თქმა უნდა, ხელებს შეკრული, მაგრამ საჭმელი, წყალი, სიგარეტსაც ვაწევინებდით რა და ვექცეოდით როგორც მე ომარს, მე ბრძოლს, ესეთ პატივს ვცემდით რა და აი ბოლოს რო უკვე დამთავრდა ყველაფერი და მე გავიგეთ თურმე ჩვენ ბიჭებს იქ ტყვედ ჩავარდნილებს როგორ ექცეოდნენ, აი მაშინ ყველა თითოეული ჯარისკაცი ძალიან გაუბრაზდით იმაზე, რომ აი ჩვენს ესე მოქცეულიყავით ნეტა. მაგრამ ეს ალბათ გაბრაზების ის იყო იმ მომენტში. მაგრამ მე ფიქრობ იმას, რომ ჩვენ ღირსეულად დავიცავით ჯარისკაცის მუნდირი. დღეს მელიქიძე ოჯახთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. მიაჩნია, რომ 2008 წელმა და უკრაინაში რუსეთის ომმა აჩვენა, რომ სავალდებულო საყოველთაო სამსახური ქვეყნისთვის აუცილებელია. აი მე ვიტყოდი იმას, რომ მაგალითად საქართველოში რო გახდება ადამიანი სრულწლოვანი რა და არის 18 წლის, ყველანაირი პირობები უნდა შეექმნას ადამიანს, რომ წავიდეს სამხედრო სავალდებულო სამსახურში. რომ ელემენტარული იმ ერთ წელიწადში სამხედრო მოსამსახურემ შეისწავლოს ჯარისკაცული ცხოვრება, იარაღთან მოპყრობა, იარაღის დაკავება, როგორც არის მაგალითად ისრაელში. რომ ქალი, კაცი, მნიშვნელობა არ აქვს, სრულწლოვანი ხდება ოფიციალურად ვალდებულია წავიდეს ჯარში. აგერ კარგად უყურებთ, როგორ არის ამერიკა. რომ აი ყველა დეტალი არის აღწერილი და ისტორიას ბავშვები სკოლიდან პირველი კლასიდან მოყვებიან და თავში უდებენ, აი დროშის სიწმინდეს უდებენ. მე პატარა შვილი მყავს, პირველ კლასშია, რომელსაც ჰქონდა გამოცდები და გამოცდა იყო ესეთი რაღაცა, რამოდენიმე ანუ ფურცელი გამოატანეს და ეს ფურცლები იყო რამოდენიმე, ზოგი იყო 4-კუთხედი, ზოგი 3-კუთხედი და ერთი ფურცელი იყო, ანუ ჰქონდა გულის ფორმა. და დავალება იყო ესეთი, რომელ ფურცელზე მოათავსებდი ამერიკის დროშას ამ ფორმებიდან და ჩემაშულა მოათავსა გულის ფორმაში რა და ძალიან დიდი შეფასება მიიღო ამაში. აი ხო ეს ბევრი რაღაცაზეა უკვე გათვლილი. შეიძლება იყოს ამ სამკუთხედში მოათავსოს, მაგრამ აი გული უკვე როგორ არის სიყვარულთან დაკავშირებულია და აი აქედან აყვარებენ ბავშვებს დროშას, აქედან აყვარებენ სამხედროს და აი ყველაფერს რა. და მინდა რომ ჩემი ქვეყანაც იყოს ძლიერი. იყო ეს საქართველოსში რა. მე პირადად ვესწრებოდი ამას, რომ გარეთ რო გავდიოდით ან ქვედანაყოფი ან მანქანებით გადავადგილდებოდით, რომ აი ტაშის დაკურთხდებოდა ხალხი. ამას დღეს მე ვერ ვხედავ რა ამას და ეს სამწუხაროდ რეალობაა რა. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.